Ჯანდაცვის მინისტრმა ბავშვთა სახლის ყოფილი აღსაზრდელები მოინახულა. ბავშვები რესტორანსა და ლაუნჯ ბარ რილაიფში პრაქტიკას გადიან და პროფესიას ეუფლებიან. ზურაბ ჭიაბერაშვილმა ახალგაზრდები გაიცნო და მათ სამუშაო პირობებსაც გაეცნო. რესტორანი რილაიფი გერმანიის საელჩოსა და ასოციაცია ლაიფ შანსის დახმარებით დაფუძნდა და ის ბავშვთა სახლების ყოფილ აღსაზრდელებს სრულფასოვანი პროფესიის მიღებასა და დასაქმებაში ეხმარება. მომსახურების სფერო, ტურიზმი, ჩვენი ეკონომიკის წამყვანი სფეროები, სადაც სამუშაო ადგილები იქმნება და ნამდვილად სასიყვარულოა, რომ სწორედ ამ სფეროში, როცა ჩნდება სამუშაო ადგილები, პირველ რიგში ყურადღება მივაქციოთ სოციალურად დაუცველებს და სწორედ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ტოვებენ ბავშვთა სახლებს, ჩვენ სოციალურ სახლებს და გამოდიან დამოუკიდებლად ცხოვრების ასპარესზე. მათ უნდა შეძლონ დამოუკიდებლად ფეხზე დგომა, საკუთარი ოჯახების შექმნა, საზოგადოებაში ინტეგრირება. 12 წლიდან ცხოვრობ კოჯის ბავშვთა სახლში. იმის შემდეგ, რაც ჩავაბარე ერთიანი ეროვნული გამოცდილება და გადმოვედი თბილისში საცხოვრებლად, ასოციაცია ცხოვრების შანსის პროექტმა და საწარმო რელაიფმა დამსახმა აქ. პარალელურად მეძლევა მის საშუალება, რომ ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად განვაგრძო ცხოვრება, სწავლის პარალელურად. და მე ვთვლი, რომ ეს არ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმისათვის რომ იყო დამოუკიდებელი.